თავი მიზანი არის ადამიანების პრობლემებში უფრო ზუსტად გავერკვეთ. თავი აქ უიმედობის განცდაა. აღარ აქვთ იმედი იმ დაპირებების, რომელსაც პოლიტიკური პარტიები აქამდე აძლევდნენ წინასაარჩევნო პერიოდში. ამიტომ ეს მდობარო დავებრუნოთ, ხალხს არ უნდა დავპირდეთ ისეთი რამ, რაც რეალურად აღარ განხორციელდება. ამიტომ დღეს ჩვენ საუბრობდით კონკრეტულად ამ ორი დასახლებული პუნქტის პრობლემებზე. აქ არის პირველ რიგში წყალგაყვანილობის სისტემა, მოსაყვანი წესრიგში და ლიფტის პრობლემა გადასაწყვეტ. ველაპარაკეთ აფხაზეთთან ურთიერთობის დარეგულირების პერსპექტივებზე და ჩემთვის მართლაც სამაგალითოა ამ ადამიანების დამოკიდებულება. ადამიანებს, ვისაც საკუთარ სურგზე განიცადეს ეთნიკური წმენდა, რომ ეს ადამიანები მხარს უჭერენ მხოლოდ მშვიდობიანად ამ პრობლემების გადაწყვეტას და დიალოგით და მოლაპარაკებით აფხაზებთან დაახლოებას. ყველაფერი მომეწონა ის, რაც ილაპარაკა, ჯერ ერთი და თვითონაც აფხაზეთიდან არის და თვითონაც აქვს გადატანილი ის, რაც გადავიტანეთ ჩვენ. ხო და მე არ მაქ იმისი უფლება, რომ ამ კაცს არ ვენდო, არ მიყვარდეს, არ დაუდგე გვერდში.